საპარლამენტო უმრავლესობის ინიციატივას, რომელიც სამი თვის განმავლობაში ხელფასის 1/3-ის კორონავირუსთან ბრძოლის ფონდში გადარიცხვას გულისხმობს, გორის მუნიციპალიტეტის მერი უერთდება. კონსტანტინე თავზარშვილმა ჯერ არ იცის, რა რაოდენობის თანხას გაიღებს სოლიდარობის ფონდისთვის, თუმცა აცხადებს, რომ ამის შესახებ ინფორმაციას უახლოეს დღეებში განსაჯაროებენ. სოლიდარობის აქტის შესახებ ცნობილი 2 აპრილს გახდა. არაფერს არ უერთდებით, უბრალოდ ჩვენი ინიციატივით გავაკეთეთ აი ამ იმასაც, დახმარებას აი ამ კორონავირუსთან დაკავშირებით. დაახლოებით რა ნაწილს გადარიცხავთ? გაიგებთ, როდესაც მოხდება ამისი გადარიცხვა.